ღვინო, ჭაჭა, კახური, ნუგბარი, ტრადიციული კერძები, შემოდგომის, ულამაზესი დეკორაციები და მრავალფეროვანი გასართობი პროგრამა. ხვალ გურჯაანი უკვე ტრადიციად ქცეულ ღვინის ფესტივალს, კიდევ უფრო გრანდიოზულად უმასპინძლებს. მეღვინეობის ქალაქში შემოდგომის მთავარ დღესასწაულზე 30,000-ზე მეტ სტუმარს ელოდებიან. სამზადისის ბოლო დეტალები და ფესტივალის პროგრამა გიორგი ბაღანაშვილის სიუჟეტში. Რამდენიმე საათში მეღვინეობის მუნიციპალიტეტი ღვინის გრანდიოზულ ფესტივალს უმასპინძლებს. კურორტ ახტალის ტერიტორიაზე საორგანიზაციო საკითხები ამ წუთებშიც მიმდინარეობს. 14 ოქტომბერს ზუსტად 2 საათიდან საფესტივალო სივრცეში წარმოდგენილი იქნება ტრადიციული მეთოდით დაყენებული ღვინო. ვიზიტორებს შესაძლებლობა ექნებათ დიდი და მცირე მარნების მიერ წარმოებული 300-ზე მეტი სხვადასხვა ტიპის, ფერისა და ასაკის საუკეთესო გემოვნური თვისებების მქონე ღვინო, ჭაჭა და სხვა სასმელები დააგემოვნონ. მოსამზადებელი სამუშაოები უკვე ბოლოსკენ არის და ველოდებით ჩვენ სტუმრებს, რომლებსაც აუცილებლად ძალიან კარგი გარემო უნდა დავახვედროთ, ადგილზე დახვდებათ უამრავი ტიპის ღვინო, ასევე უგემრიელესი კერძები, პურის თონეში ჩაკვრა, თათარობა, საბავშვო სივრცე, ახალგაზრდული სივრცე, ძალიან მრავალფეროვანი მუსიკალური პროგრამა და მოკლედ გელოდებით ყველას, ერთად უნდა შევქნათ ეს დაუვიწყარი დღე. გურჯაანის ღვინის ფესტივალი შეგახსენებთ, რომ წელს ღვინის დღეები ფარგლებში იმართება. განსხვავებული დეკორაციები შემოდგომისათვის დამახასიათებელი გარემო. გემოვნებიანი მუსიკა და საუცხოო კერძები. ეს ყველაფერი გურჯაანის ღვინის ფესტივალზე მოიყრის თავს და ვიზიტორებს დაუვიწყარ თავგადასავალში ამოგზაურებს. ახტალის პარკში ორი სცენა დამონტაჟდება, სადაც მუსიკალური ნომრები უწყვეტ რეჟიმში შესრულდება. ერთმანეთს მთელი დღის განმავლობაში ჯგუფები, ბენდები, ფოლკლორული ანსამბლები, ქორეოგრაფიული სტუდიები და სოლო მომღერლები შეენაცვლებიან. წელს გურჯაანის ღვინის ფესტივალი ღვინის დღეების ფარგლებში იმართება. ღვინის დღეების ფარგლებში 14 ოქტომბერს ღონისძიება გამართება გურჯაანსა და ზესტაფონში. მთელი დღის განმავლობაში მოსულ სტუმრებს 2 საათიდან ველოდებით ტერიტორიებზე, იმისთვის რომ ძალიან სასიამოვნოდ გავატაროთ მთელი დღე. ადგილზე რა თქმა უნდა იქნებიან მეღვინეები, რომლებიც საკუთარ პროდუქციას გამოფენენ, საბავშვო გასართობი აქტივობები, ქართველი შემსრულებლები, რომლებიც ჩვენს განწყობაზე იზრუნებენ, ასე რომ გელოდებით იმისთვის რომ ძალიან სასიამოვნოდ გავატაროთ დღე. მეღვინეობის ქალაქი 14 ოქტომბერს უპრეცედენტოდ ბევრ სტუმარს უმასპინძლებს. მათ შორის იქნებიან საერთაშორისო ვიზიტორები და გურჯაანთან დამეგობრებული ქალაქების დელეგაციები. იმისათვის, რომ ყველა მსურველმა შეძლოს ფესტივალზე დასწრება, დედაქალაქიდან ავტობუსები უფასოდ იმოძრავებს. ასევე 23 საათამდე მიკროავტობუსები რეისებს შეასრულებს თელავის მიმართულებით. გურჯაანელი ახალგაზრდების შეფასებით, ეს დღე ყველასთვის დაუვიწყარი იქნება. როგორც ყოველთვის დავდივარ ღვინის ფესტივალზე, წელსაც არ იქნება გამონაკლისი, ვფიქრობ, რომ უმაგრეს ფესტივალი გამართება და ვურჩევ ხალხს, ასევე პატარებს, დიდებს, რომ მობრძანდნენ ღვინის ფესტივალზე, გაერთონ, ისიამოვნონ და შევქნათ ძალიან მაგარი მოგონებები ამ ფესტივალის შესახებ. რა თქმა უნდა, მე ყოველ წელს დავდივარ ღვინის ფესტივალზე, წელსაც არ იქნება გამონაკლისი, ყოველთვის ამართლებს კი არა, აჭარბებს ჩემ მოლოდინებს გურჯაანის ღვინის ფესტივალი და დარწმუნებული ვარ, წელსაც არ იქნება გამონაკლისი და წელსაც გაამართლებს ჩემს მოლოდინებს და აგრეთვე მგონია, რომ ყოველთვის იქნება მორგებული, როგორც უფროსებისთვის, ასევე პატარებისთვის და ახალგაზრდებისთვისაც. გურჯაანის ღვინის ფესტივალს 7 წლიანი ისტორია აქვს. ის პირველად 2017 წელს ჩატარდა. ფესტივალი საქართველოს პარლამენტის წევრის დავით ზონგულაშვილის პატრონაჟით ხორციელდება. მისი მიზანი ქართული ღვინის პოპულარიზაცია და ტურიზმის ხელშეწყობაა.